გადაწყვეტილებით, თუ პირს დაკავებისას მოხმარებისთვის უვარგისი რაოდენობით ნარკოტიკი აღმოაჩინა, სასჯელის სახით თავისუფლების აღკვეთა აღარ შეეფარდება. გადაწყვეტილება საკონსტიტუციო 4 ივნის საქმეზე ნოე კორსავა და გიორგი განგებელი საქართველოს პარლამენტის წინააღმდეგ გამოიტანა. თუ რა შეიძლება კონკრეტულად ეს გადაწყვეტილება და როგორია ზოგადად ნარკოტიკულ დანაშაულებზე მართლმსაჯულების სფეროში არსებული მდგომარეობა, თემას მიმოვიხილავთ იურისტთან გიორგი გოცირძესთან ერთად, რომელიც ჩვენ პირდაპირ ეთერში რამდენიმე წამში შემოგვერთება Skype-ის საშუალებით. გიორგი გოცირძე საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტია და სწორედ ის მეორე იურისტთან გიორგი მახარაძესთან ერთად მუშაობდა ამ საქმეზე, ამიტომ შეძლებს უფრო მეტი დეტალი მოგვითხროს და გვითხრას ასევე თუ როგორ შეიძლება, როდის და როგორ შეიძლება ამოქმედდეს უკვე ეს გადაწყვეტილება. გიორგი გოცირძე ჩვენთან არის სტუმრად პირდაპირ ეთერში. გიორგი, საღამშვიდობისა, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გიორგი, ბუნებრივია ჩვენ საუბარი დავიწყეთ, მარიამიც საუბრობდა იმ ფაქტობრივი გარემოების შესახებ, რაც აღნიშნულ საკითხს შეეხება. უფრო ცალკე რომ გითხრათ საქმის დეტალები, რა საკითხი იყო და რა შედეგი დადგა? კი ბატონო, ეს სარჩელი მოამზადა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია 2017 წელს, ერთი წლის შემდგომ საკონსტიტუციო სამართლის დამოუკიდებლად თეთრი ხმაურის მოძრაობამ. ორივე სარჩელში საუბარი იყო ნარკოტიკული საშუალება მეტამფეტამინის ძალიან მცირე ოდენობაზე. მაგალითად, ჩემი შემთხვევაში ეს იყო რაღაცა მილიგრამი 0.00026 მილიგრამი, რაც რეალურად არის ძალიან მცირე ნარკოტიკული საშუალება. და ამგვარი ნარკოტიკული საშუალების აღმოჩენის შემთხვევაში ადამიანს ემუქრებოდა 5-8 წლამდე თავისუფლების აღკვეთა. ანუ რაში იყო საქმე? ჩვენი მაყურებლების გასაგები იყო საქმე. ადამიანი შეუძლებელია ზოგადად ნებისმიერი ნარკოტიკის, საჭორის, მეტამფეტამინის 100% მოხმარება. ყოველთვის ურჭელში და ასევე შპრიცში რჩება ძალიან მინიმალური ოდენობა ამ ნარკოტიკული საშუალების, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება თქვათ, ეს შპრიცი ადამიანმა შეიყვანოს ვენაში, შპრიცში აუცილებლად დარჩება ძალიან მინიმალური ოდენობა. იმ შემთხვევაში, თუ კი სამართლდამცავები მოქალაქეს ამ ნარკოტიკის მოხმარების შემთხვევას დააკავებდნენ, ბუნებრივია ნარკოტიკის მოხმარებისთვის მას დაეკისრებოდა ადმინისტრაციული ჯარიმა და ასევე თუ კი შპრიცში ეს მინიმალური ოდენობა აუცილებლად აღმოჩნდებოდა, ყველა შემთხვევაში აღმოჩნდებოდა, იმიტომ რომ როგორც შეუძლებელია ნარკოტიკული საშუალების სრულად მოხმარება, ადამიანს ბრალს დაუყენებდნენ ნარკოტიკების შენახვისთვის და მას მიუჭიდნენ 5-8 წლამდე თავისუფლების აღკვეთას. გიორგი, საინტერესოა ამ გადაწყვეტილებით რა შეიცვალა, როგორი რეალობის წინაშე დავდექით, განსაზღვრა თუ არა კონკრეტული ნივთიერება და განსაზღვრა თუ არა კონკრეტული დოზა? კი ბატონო, მიუხედავად იმისა, რომ ეს სარჩელი ამ მოსარჩელეთა მდგომარეობა ეხებოდა მეტამფეტამინს, საკონსტიტუციო სასამართლომ ჩათვალა, რომ ყველა სხვა ნივთიერების შემთხვევაშიც უნდა ყოფილიყო ანალოგიური მოთხოვნა, რომ როდესაც ნარკოტიკული საშუალება არ არის გასაღებისთვის, არამედ მოხმარებისთვისაც არასაკმარისი ოდენობის არის, უბრალოდ შეუძლებელია, იმდენად მცირეა ნარკოტიკული საშუალების ოდენობა, რომ შეუძლებელია მან თრობა გამოიწვიოს, ნარკოტიკული თრობა გამოიწვიოს, ასეთ შემთხვევაში ადამიანის დასჯა და მითუმეტეს ისეთი მძიმე სასჯელი, როგორიც არის 5-8 წელი, და მინდა ასევე გითხრათ, რომ სხვა ალტერნატივა ამ სასჯელს არ ქონდა, ეს იყო ერთადერთი სასჯელი, მაგალითად შეუძლებელი იყო ჯარიმის დაკისრება, გამასწორებელი სამუშაოების დაკისრება, 5-დან იწყებოდა თავისუფლების აღკვეთა და მთავრდებოდა 8 წლამდე, რისთვის? კარიერის შპრიცისთვის რეალურად, რომლის გამოყენებაც ნარკოტიკული ფობის მისაღებად იყო შეუძლებელი. ცეცხლამსაც საკონსტიტუციო სასამართლომ თვლის, რომ ნებისმიერი ნარკოტიკული საშუალება, რომელიც მოსახმარად არის უვარგისი, არ შეიძლება ამ მისი შენახვისთვის ადამიანს დაეკისროს თავისუფლების აღკვეთა ან რაიმე სხვა. გიორგი, ხშირია, როდესაც ნარკოპოლიტიკის სისტემის რეფორმებზე არაერთხელ უსაუბრიათ, საუბრობენ და განხილვის თემაც არის, აგრეთვე კანონებში სასჯელის არაპროპორციულობის შესახებაც უსაუბრიათ. აი, ამ მიმართულებით ჩვენთან, ჩვენ სახელმწიფოში არსებული კანონები ნარკოპოლიტიკის თვალსაზრისით რამდენად ჰუმანურია? აი, ამ ერთგვარი შეფასება გვინდა თქვენ. ეს იყო მთავარი, რეალურად ეს სარჩელი იყო, ასე ვთქვათ, მთავარი
მიმართულება რეპრესიული ნარკოპოლიტიკის ძალთა ბრძოლაში, იმიტომ რომ ადამიანებს ციხეში უშვებდნენ იმ ქმედებისთვის, რომელიც არ ქმნიდა ნარკოტიკების დასაღების შესაძლებლობას. რეალურად მომხმარებელს უშვებდნენ საჯელასრულების დაწესებულებაში, ან ნებისმიერ ადამიანს, ვისაც აღმოაჩნდებოდა კარიერის შპრიცები, რომელშიც რაღაცა მცირე ოდენობით, რაღაცა მილიგრამობით, ხშირად თვალით შეუიარაღებელი კვალიფიკაცია შეუძლებელი იყო იმ ნარკოტიკული ნივთიერების დანახვა, რაც კონკრეტულ შპრიცზე იყო ასე ვთქვათ დასჩენილი. და შესაბამისად ეს იყო ყველაზე მძიმე, როდესაც საუბრობდით და მათ შორის თეთრი ხვაურის მოძრაობა და სხვა ორგანიზაციებს საუბრობდით რეპრესიულ ნარკოპოლიტიკაზე, სწორედ ეს იყო ერთ-ერთი მთავარი საკითხი, მოძრაობის ერთ-ერთი მთავარი საკითხი, როდესაც მინიმალური ოდენობები არ იყო განსაზღვრული, რა იყო მოსახმარად ვარგისი. და შესაბამისად ამისთვის ძალიან ბევრი ადამიანი მიდიოდა საჯელახსრულების დაწესებულებას, რაც წინა კითხვას დაუბრუნდები, განისაზღვრა თუ არა მინიმალური ოდენობა არა, და ამ გადაწყვეტილებით ასე ვთქვათ კონკრეტულ ნარკოტიკულ საშუალებებთან მიმართებაში მინიმალური ოდენობა არ განსაზღვრულდა, ვერც განისაზღვრებოდა, იმიტომ რომ საკონსტიტუციო სასამართლო არ არის კანონმდებელი, კანონმდებელი არის სიტუაცია, ანუ პოზიტიური კანონმდებელი არ არის საკონსტიტუციო სასამართლო, საკონსტიტუციო სასამართლო არის ნეგატიური კანონმდებელი, მას შეუძლია ვთქვათ ის რა არის რა არ არის კონსტიტუციური ახალ ეს შემოიტანს, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი შემდეგი რაღაც, რაც საკონსტიტუციო სასამართლომ თქვა. საკონსტიტუციო სასამართლომ გარკვეულად ინსტრუქცია მისცა ცისკრის სამართლის საქმის სამხედრო მოსამართლეებს, რომ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში განსაზღვრონ რა არის მოსახმარებ ვარგისი ნარკოტიკული საშუალება. ანუ როდესაც ადამიანს აქვს ნარკოტიკული ნივთიერების შენახვის ბრალი წაყენებული და კონკრეტული ოდენობა არის განსაზღვრული, პროკურორმა და მოსამართლემ უნდა მოიწვიოს ნარკოლოგები, ექიმი ნარკოლოგები ან სხვა სპეციალური განათლების მქონე ადამიანები და მათ უნდა დაასაბუთონ, ან უნდა მიაწოდონ სასამართლოს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ოდენობა, რაც კონკრეტულ რიმჯისი შენახვის კონკრეტულ ფიქსაბსალით დაყენებული არის თუ არა მოსახმარად ვარგისი. თუ ექსპერტ კრიმინალისტი იტყვის, რომ ეს საშუალება არ არის მოსახმარად ვარგისი, მაშინ უნდა დადგეს ამ შემთხვევაში პირისპირ გამომართლებელი განაჩენი. გარდა ამისა, ეს გადაწყვეტილება ასევე ეხება იმ ადამიანებს, რომლებიც უკვე იმყოფებიან საჯელახსრულების დაწესებულებაში. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება არის ახლად გამოვლენილი გარემოება, რაც იძლევა გამომწყნებელი განაჩენების გადასინჯვის შესაძლებლობას. ანუ პროცედურა როგორია? ადამიანი, რომელიც იხდის საჯელს, მას აფსურდება მიმართოს საპელაციო სასამართლოს, დასავლეთ საქართველოს შემთხვევაში იქნება ქუთაისის საპელაციო სასამართლო, აღმოსავლეთ საქართველოში არის თბილისის საპელაციო სასამართლო და მოითხოვენ მათ მიმართ დამდგარი განაჩენების გადასინჯვა. იმავდროულად საჩივო არის თან უნდა დაუთხრონ ექსპერტს დასკვნა, რომ ის ოდენობა, რისთვისაც მიიღია საჯელს, არ არის მოსახმარად ვარგისი. ასეთ შემთხვევაში საპელაციო სასამართლო ვალდებული იქნება იმოქმედოს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შესაბამისად და თავისი გადაწყვეტილებით ეს ადამიანები გაათავისუფლოს საჯელახსრულების დაწესებულებებიდან. რომ მალე დაიწყება შესაბამისი პროცესი სააპელაციო სასამართლოებში. დიახ, გიორგი, ეს არის კონკრეტული სარჩელი, კონკრეტული გადაწყვეტილებით. ზოგადად ნარკოპოლიტიკის შესახებ რო ვისაუბროთ და ამ თემასთან დაკავშირებით, ორი წლის წინ რეფორმის პროცესი დაიწყო, თუმცა ეს პროცესი გაურკვეველი ვადით გადაიდო. თუ გაქვთ ამ კონკრეტულ რეფორმასთან დაკავშირებით მოლოდინი, თუ როდი შეიძლება ამ რეფორმის განხილვა დაბრუნდეს, ასე ვთქვათ, დღის წესრიგში, პოლიტიკურ დღის წესრიგში? მნიშვნელოვანია ეს ამ კანონპროექტზე მუშაობა განახლდეს, თუმცა ჩვენ მოვისმინეთ რამდენი პოლიტიკოსების განცხადებები და ეს განცხადებები არ გვაძლევს ოპტიმისტური გასაგებია საკეთების საფუძველს. მაგალითად, ქალბატონმა სოფოკილაძემ თქვა, რომ გუნდში მათ ვერ მიაღწია შეთანხმება ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით და ნაკლებად სავარაუდოა ამ ასეთ პოლიტიკურ ჩარებაში ეს რეფორმები იყოს გატარებული, თუმცა ამ ძალიან მნიშვნელოვანია საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტა. საკონსტიტუციო სასამართლოს არაფერი, ანუ არ უთქვამს ის, რომ რეფორმა პარლამენტმა უნდა გაატაროს კონკრეტული რეფორმები. რა თქმა უნდა, რეფორმის გატარება და კონკრეტული მინიმალური ოდენობით მოსახმარად ვარგის მინიმალური ოდენობით განსაზღვრა არის მნიშვნელოვანი, თუმცა საკონსტიტუციო სასამართლოს ამ გადაწყვეტილების ადრესატი იყო საერთო სასამართლოები, საქალაქო რაიონული სააპელაციო და უზენაესო სასამართლოები. სწორედ მათზე გადაიტანა საკონსტიტუციო სასამართლოს დიპლომა და
ამათ მიმართა, რომ ადამიანები მხოლოდ და მხოლოდ მაშინ უნდა გაუშვან საშელასულებს დაწესებულებაში კონკრეტული ნარკოტიკული საშუალების შენახვისთვის, როდესაც ეს ნარკოტიკული საშუალება მოსახმარად არის. გიორგი, ასე საინტერესოა თქვენ როგორც იურისტს კითხოთ იმის შესახებ, რომ საერთაშორისო აღიარებული პრაქტიკა, რომელი პრაქტიკით შეიძლება რომ ვიხემძღვანელოთ, აი თუ მოიშველებდით რომელიმე პრაქტიკას, რომელიც სწორედ დაფუძნებული იქნება იმ იქნება დაფუძნებული იქნება მოქალაქის საუკეთესო ინტერესებზე ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ანუ თვითონ ეს გადაწყვეტილება, ასე ვთქვათ, საკონსტიტუციო სასამართლო ბუნებრივი, ანუ რაიმე საერთაშორისო სტანდარტი ამასთან დაკავშირებით არ არსებობს, შეგვიძლია ფაქტიდა სახელმწიფოებრივი სტანდარტის დაუბრუნდეს და საკონსტიტუციო სასამართლოს პოზიციაც გამომდინარეობდა იმისგან, რომ არ ვის არ შეიძლება დაეკისროს არაპროპორციული საიჯელი და საიჯელი, რომელიც ადამიანს ეკისრება ისეთი ქმედების, რომელიც საფრთხის შემცველი საერთოდ არ არის, არავის სიცოცხლისთვის არ არის საფრთხის შემცველი და ასეთია იმ მოდენობით ნარკოტიკული საშუალების შენახვა, რომლის არათუ რეალიზაცია გასაღება არ არის შესაძლებელი არამედ მოხმარებისთვის და თუ ვარგისი ეს ნარკოტიკული საშუალება, საკონსტიტუციო სასამართლომ ჩათვალა, რომ ეს არ ღოდა საქართველოს კონსტიტუციის მეცხრე მუხლი და ძურხის ადამიანის ღირსების უფლებას და იმ მნიშვნელოვან სტანდარტს, რომ ადამიანს არ შეიძლება დაეკისროს არაპროპორციული მისი ღირსების შემლახავის სასჯელი და სწორედ ეს სასჯელი, რაც ეკისრებოდა ადამიანს ისეთი ნარკოტიკული საშუალების შენახვით, რომელიც მოსახმარებელი არის უვარგისი საკონსტიტუციო და სამართლომ მიიჩნია ისეთი მნიშვნელოვანი საერთაშორისო პრინციპი და მათ შორის ევროპული კონვენციის აღიარებული პრინციპის დარღვევით, როგორიც არის ადამიანის. გიორგი, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, როდესაც ნარკოპოლიტიკაზე ვსაუბრობთ, კონკრეტულად პრევენციის და რესოციალიზაციის საკითხი. ამ ხრივ ამჟამად რა რეალობა გვაქვს და რამდენად არის ჩვენი პოლიტიკა კონცენტრირებული და ფოკუსირებული მოქალაქის მხარდაჭერაზე? ძალიან მნიშვნელოვანია ასევე პრევენციის მექანიზმები, ანუ რეალურად სახელმწიფო ორიენტირებული უნდა იყოს არა რეპრესიული ხასიათის ღონისძიებების გატარებაზე, არამედ მკურნალობაზე. Ну, ამისთვის არსებობს უკვე ჩანაცვლებითი თერაპიის კურსები, ასევე ასევე შეიძლება საერთოდ სახელმწიფო მოარი უნდა იყოს საერთოდ მომხმარებლის კრიმინალიზებაზე და რეალურად არაპირდაპირ ის ნორმა, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლომ არაკონსტიტუციურად მომხმარებლის დასჯას ემსახურებოდა, ადამიანები მართალია მომხმარებისთვის დასჯებოდა, მაგრამ იმ ოდენობის შენახვით ისჯებოდა, რომლის მომხმარებაც ობიექტურად შეუძლებელი იყო და ესეც იყო გარკვეულწილად რეპრესია, უფრო მეტად რეპრესია, ვიდრე ადამიანზე ზრუნვა სახელმწიფოს მხრიდან ნარკოდამოკიდებულ ადამიანებზე ზრუნვა და ეს რეალურად იყო ამ პოლიტიკის გამოხატულება. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ნაბიჯია გადასაწყვეტი იმისთვის, რომ რეალურად არა დასჯაზე, არამედ ნარკოდამოკიდებული ადამიანის მკურნალობაზე იყოს სისტემა დაფუძნებული. გიორგი, აი ბოლო შეკითხვით გადმოვალ თქვენთან და ერთგვარ შევაჯამოთ. საინტერესოა თქვენ როგორც აი ამ სფეროში მოღვაწე, რას ელოდებით უახლოეს მომავალში, რამდენად იქნება გადადგმული ნაბიჯები ადეკვატური, რა თქმა უნდა, და ეს ნაბიჯები იქნება თუ არა კარდინალური და აუცილებლად შედეგზე ორიენტირებული? ეცით რა ხდება, ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო საკონსტიტუციო სასამართლომ, იგივე მარიხუანასთან დაკავშირებით, როდესაც საერთოდ დეკრიმინალიზაცია მოხდა, თუმცა სამწუხაროდ დღესაც არიან ადამიანები, რომლებიც მარიხუანას შენახვისთვის მაინც იქ მიდია საშჯელ ახსნილების დაწესებულებაში. თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს ყველა ეს გადაწყვეტილება ახსრულდეს სათანადოდ და უახლოეს მომავალში თქვენი ორგანიზაცია გეგმავს მიმართოთ სხვადასხვა საჩივრებით სააპელაციო სასამართლოს იმისთვის, რომ ის განეჩენები გადაისინჯოს, რითაც ადამიანების საშჯელსიხდიან საშჯელ ახსნილების დაწესებულებაში ნარკოტიკების ასეთ მოსახმარად უფარგისი ოდენობის შენახვა. ეს იქნება ასე თქვა უახლოესი ნაბიჯები, რასაც თქვენ ამ სფეროში მოღვაწე ლისტები გეგმავთ. დიდი მადლობა გიორგი სტუმრობისთვის და ამ თემაზე საუბრისთვის. გიორგი გოცირიძე, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი იყო ჩვენი სტუმარი და საუბრობდით საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ გამოტანილი გადაწყვეტილების შესახებ. მადლობა გიორგი, სათქმე უნდა და წარმატებებს უსურვებთ.